დავიჯერო არასდროს გქონიათ სურვილი, რომ ერთი პატარა, მაგრამ მრავალფუნქციური ეკრანი გქონოდათ? თუ ასეა, მაშინ დღევანდელი ვიდეო ნამდვილად თქვენთვისა, რადგან Samsung-ის ახალ ჭკვიან საათებზე, Galaxy Watch6-სა და Watch6 Classic-ზე უნდა ვისაუბროთ. ერთად ვნახოთ, თუ რა გაუმჯობეს და წინა მოდელებისგან და გავარკვევთ, როგორ შევძლებთ მათი დახმარებით უკეთესი ყოველდღიურობის შექმნას, ვარჯიშსა და ჯანმრთელობის კონტროლს. პირველ რიგში მინდა დიზაინზე მოვიყვათ. Watch6-ის დიზაინი მინიმალისტური და ლამაზია. მეტალის ღილაკი და ალუმინის კორპუსი შენარჩუნებულია. ხელზე ძალიან ელეგანტურად გამოიყურება. გვაქვს ასევე საფირის წინა და უკანა შუშა, რომელიც ერთდროულად მომხიბვლელიცაა და დაზიანებისგანაც იცავს საათს. ერთი შეხედვით Watch6-ი წინა წლის მოდელს გავს, თუმცა თუ დავაკვირდებით, შევამჩნევთ, რომ ეკრანის გარშემო არსებული შავი ჩარჩოს ზომა შემცირებულია. ეკრანის მოცულობა კი 20%-ით გაზრდილია. ამასთან ეკრანი ოდნავ უფრო თხელიცაა, წონით კი ძველი ვერსიის იდენტურია. ზომებს რაც შეეხება, ისევ ორი ვარიანტი გვაქვს მათთვის, ვისაც წვრილი მაჯა აქვს 40 მმ-იანი იდეალური, ხოლო შედარებით მსხვილი მაჯისთვის 54 მმ-იანი. დიზაინი არც Watch6 Classic-ს დაეწუნება. ამ მოდელსაც ისევე როგორც წინა წლის Watch5 Pro-ს პრემიუმ დიზაინი აქვს და საქართველოში ის შეგვხვდება 57 მმ-იანი ვერსიით. ეს საათი სტანდარტულზე ოდნავ სქელი და მძიმეცაა. უჟანგავი ფოლოდის კორპუსი ჩვეულებრივი საათის წონას იმეორებს, რაც უამრავი მომხმარებლისთვისაა კომფორტული. Watch6 Classic-ს ასევე აქვს საფირის მინა, რომელიც ბევრად გამძლეა ვიდრე სტანდარტული, ასევე Pro5-ისგან განსხვავებით ხვდებით მბრუნავ რგოლს, რომელიც 30%-ით უფრო ვიწროა ვიდრე წინა მორბედები. ორივე მოდელის შემთხვევაში გვაქვს Super AMOLED ეკრანი, რომელიც მყისიარად რეაგირებს მსუბუქ შეხებაზეც კი და არის იმდენად ნათელი, რომ დღის ნებისმიერ მონაკვეთში მოგაწვდით ინფორმაციას ეკრანიდან. მთლიანობაში ვფიქრობ, რომ ეს საათები სილამაზის მოყვარულებს სამკაულის მაგივრობასაც კი გაუწევს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ორივე მოდელს აქვს IP68 წყალგამძლეობის სერტიფიკატი. საათზე საუბრისას შეუძლებელია მის სამაჯურს არ შევეხოთ, რადგან ის ყოველთვის დიდ ყურადღებას იქცევს. Watch6-ის შემთხვევაში Samsung-მა ახალი სამაჯური შემოგთავაზა, რომელსაც ტრადიციულთან შედარებით პატარა მეტალის ღილაკი აქვს. მისი წყალობით სამაჯურის შესვლა ბევრად მარტივი უნდა იყოს. სპორტის მოყვარულებს მოეწონებათ ასევე ის, რომ სამაჯური ხილი სილიკონისგანაა დამზადებული და ხელზე პრაქტიკულად არ იგრძნობა, შესაბამისად კანსაც არ აღიზიანებს. რაც შეეხება Classic-ს, ბრენდმა სიახლის გარეშე ამ შემთხვევაში დაგტოვა, ამ საათს გამორჩეული სამაჯური აქვს. მისი შეძენის დროს თქვენ ვერცხლისფერ ან შავ-ტყავის სამაჯურს იღებთ, ასევე შეგიძლიათ დამატებით სხვა ფერებით შეეძინოთ. პროგრამული უზრუნველყოფის მხრივ Samsung-ი ყოველთვის გამორჩეული ბრენდი იყო და რა თქმა უნდა ეს ახლაც ასეა. Watch6-ი წინა მოდელისგან განსხვავებით Wear OS 4-ზე მუშაობს. აქვს Samsung-ის საფირმო ინტერფეისი და Google Face მხარდაჭერა უკონტაქტო გადახდებისთვის. ამასთანავე მუშაობაში ინტერფეისი უფრო სწრაფია, უფრო კომფორტულია, აპლიკაციის გამოყენებაც და საერთო ჯამში ეს სისტემა ენერგიის დაზოგვას უფრო მეტად უწყობს ხელს. Watch6 ასევე ჯანმრთელობის გასაკონტროლებლად საჭირო რამდენიმე გამორჩეული ფუნქცია აქვს შენარჩუნებული და გაუმჯობესებული. ისეთები როგორებიცაა გულისცემის კონტროლი, სისხლში ჟანგბადის გაზომვა, სხეულის შემადგენლობაში წნევის კუნთისა და ცხიმის გაზომვა, იგივე ელექტროკარდიოგრამა. ასევე შეუძლიათ თქვენი ძილისა და ვარჯიშის პროცესები აკონტროლოს. ეს დეტალები ახალ მოდელში მაქსიმალურად გაუმჯობესებული და დახვეწილია. მაგალითად, თუ პროგრამა თქვენს ძილს კვირაზე მეტხანს ადევნებს თვალყურს, ძილის პირად რუტინასა და საჭირო რჩევებს შემოგთავაზებს. ამ ყველაფრისთვის კი Samsung-ის smartphone იყენებს სპეციალურ აპლიკაციას. ლაშქრობის მოყვარულებისთვის იდეალურია GPS ფუნქცია. ის რუკის გამოყენებით გაძლევთ საშუალებას მარტივად გაარკვევთ, თუ რა მანძილი დააფარეთ და სწორად განსაზღვროთ გავლილი თუ კიდევ გასავლელი გზის მიმართულება. მოკლედ, ეს საათი ყველგან და ყოველთვის თქვენთანაა. განახლებები გვაქვს ასევე ტექნიკურ ნაწილშიც. Watch6 აქვს ახალი პროცესორი Exynos W920 აქვს, ასევე გაიზარდა ოპერატიული მეხსიერების მოცულობა 1.5 გიგაბაიტიდან 2 გიგაბაიტამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ მუშაობისას სისწრაფე უფრო მეტად გაზრდილი არ უნდა დაგვაქვს არც ელემენტის საკითხი. ორივე მოდელის შემთხვევაში ელემენტი ერთი დამხტვის შემდეგ დაახლოებით 30-40 საათის განმავლობაში ძლებს.
მოკლედ, თუ ისეთ საათს ეძებთ, რომელიც უბრალო აქსესუარზე მეტია, ეს მოდელები ნამდვილად თქვენთვისაა. მათი მრავალფუნქციურობა ყოველდღიურობას გაგიმარტივებთ და გაგიხალისებთ. რაც მთავარია, ისინი თქვენი პირადი მედიკოსებიც არიან, რადგან ინფორმაციითაც გამარაგებენ და თქვენ ჯანმრთელობაზეც მუდმივად ზრუნავენ. ახლა დროა თქვენს შეარჩიოთ სასურველი სამყარო და მოირგოთ მაჯაზე. მე კი მომდევნო ვიდეომდე გემშვიდობებით, ნახვამდის.